ერთი საბედისწერო წამი და 21 წლის ლუკას ცხოვრება ჩამოიშალა. გუშინ ის მეგობრებთან ერთად იცინოდა, მომავალს გეგმავდა. დღეს კი უძრავად წევს, სასუნთქი მილით ღელში. ავტოავარიამ მას მომავალი მოусპო. ძნელი ყოფილა, ძნელი. იმწყდებოდა ყველაზე გული, ვინც ასე იყო, მაგრამ ჩვენ ყველა გადაღობე. ტვინის მძიმე ტრავმა. ოპერაცია ოპერაციის შემდეგ. ლუკა სასწაულებრივად გადარჩა, მაგრამ მისი ცხოვრება თითქოს გაჩერდა. მისი გადარჩენის ერთადერთი გზა რეაბილიტაციაა, რისთვისაც საჭიროა ეტლი, საფენები, სტომები, სამედიცინო საშუალებები. ამ ყველაფრის ყიდვის შესაძლებლობა ლუკას ოჯახს არ აქვს. ჩვენ არ შეგვიძლია დავუშვათ, რომ 21 წლის ბიჭი ასეთ მდგომარეობაში დავტოვოთ. დაეხმარე. დაეხმარე ლუკას, რომ დაუბრუნდეს ცხოვრებას. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.